რა ხდება და რატომ არის ეს დავა ესეთი განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ მე მომისმენია ზუსტად პოლარიზებული შეფასებები, ზოგითთვის რომ გამოხატვის თავისუფლება იქცევა დედამიწა და ყოველას ვთხოვ, რომ როდესაც კონსტიტუციური, ასე ვთქვათ, წესრიგიდან გასვლაზე ლაპარაკობს, კონსტიტუციაში კარგად ჩაიხედოს და ცოტა ფრთხილად მოეკიდოს გავსი ტიპის შეფასებას და მეორე მხარე არის კიდე თუ წაართვეს ხალხს, ხო უნდა დაუბრუნდა, ხო უნდა ჰქონდეს სასამართლოში დავა და მერე კიდე მესამე ამბობს, რომ აჰა, აგერ დაობენ და რა პრობლემაა, მაგრამ სინამდვილეში რა შეა საქმე, ამაზე პასუხი არ ჩანს დღეს ჩვენი დისკუსიიდან. მნიშვნელოვანი რატომ არის დავა? ნაწილობრივ ზვიადმა და ზვიადმა ეს გამოხატეს და ხა რა ვიცი, მეც ვეცდები, რომ ჩემი მხრიდან განმარტო რატომ და რატომ იწოს ეს ასეთ აჟიოტაჟს და რა. გამოხატვის თავისუფლება, ისევე როგორც საკუთრების უფლება, ყველამ ვიცით, რომ ეს არის ჩვენთვის კონსტიტუციით აღიარებული ორი უფლება. და დღეს სასამართლოში გადის ხაზი, რომელს უნდა მიენიჭოს უპირატესობა მოცემულ კონკრეტულ შემთხვევაში. ეს ხაზია, რომ ვერ გაარკვია მოსახლეობამ და ამ ხაზზეა მთელი ამ ხნის განმავლობაში რომ იდის მსჯელობა. ეს არ არის დავა, სადაც მშენებლობის კომპანიაში კერძო მესაკუთრე მეორე კერძო მესაკუთრეს ედავება და მხოლოდ საკუთრების უფლებაზე გვაქვს ლაპარაკი. გამოხატვის თავისუფლება არის საზოგადოების ინტერესი. კერძო საკუთრება არის კერძო ერთი პირის ინტერესი. სასამართლომ ყველა მის, მე არაერთხელ ვთქვი ეს, სასამართლომ ყველა მის განჩინებაში, გადაწყვეტილებაში დასაბუთების დროს უნდა თქვას, რატომ ანიჭებს კერძო ინტერეს უპირატესობას საჯარო ინტერესთან მიმართებაში. მოსახლეობის და საზოგადოებრივ ინტერესთან მიმართებაში რატომ არის უპირატესი კერძო საკუთრება და კერძო დავა? მე არ ვლაპარაკობ, რომ არ უნდა მიაკუთვნოს, არ უნდა მიაკუთვნოს. რატომ ვერ უძლებს გუშინდელი განჩინება ვერავითარ კრიტიკას? იქ ახლა რომ საუბრობთ, რომ სარედაქციო დამოუკიდებლობის საკითხებიც, კარგად რო წავიკითხოთ ეს განჩინება, დასაბუთებული წმინდა ფინანსური საკითხები, რომ მოგებას დაკაშელება დაკარგოს, ასე ვთქვათ, მესაკუთრე მომავალში და ამ არგუმენტაციით არის. რეიტინგი დაეცა ტელევიზიას. რეიტინგი დაეცემა და რეკლამას ვერ ნახავს. უკაცრავად ესე არ არის. ესეთი გადაწყვეტლებები არ მიიღება გამოხატვის თავისუფლებასა და კერძო საკუთრებას შორის ბალანსის დადგენის დროს. უკაცრავად, მაგრამ როცა ინგლისის საქმეს უთითებს მოსამართლე საქართველოში, მე ამ ქვეყნის მოქალაქეს და ეს ჩემი პირველი სტატუსი და ყველაზე მაღალი სტატუსი ამ ქვეყანაში და მე ვარ პარლამენტის წევრი, მაქვს მოთხოვნილება და პრეტენზია, რომ ინგლისის საქმე თავიდან ბოლომდე წაიკითხონ და მისი კონტექსტი გაიაზრონ და არა ამოგლეჯილი ფრაზებით ასაბუთონ რაღაც გადაწყვეტილებებს. როდესაც ვკითხულობ სასამართლოს განჩინებას და ვერ ვხედავ, რომ რატომ არის დემოკრატიულ საზოგადოებაში დღეს აუცილებელი ის, რომ შემოიყვანონ დროებითი მმართველი, მე მეტი არგუმენტაც, მე არ ვლაპარაკო პასუხი სწორია თუ არა. მე უბრალოდ არგუმენტაცია ჩემთვის არ არის იმ სტანდარტის, რასაც ითხოვს მსგავსი ტიპის რთული დავები. აი ეს არის ამ საქმეში პრობლემა. და მეორე საკითხი, რაზეც ასევე არ საუბრობენ და მე ვეცდები, იურიდიული ენა არ არის გაუგებარი ენა. თუ იურისტებს, ადამიანებს, იურისტებს შეუძლიათ გაიგონ, ამას ყველა მოქალაქე გაიგებს და ამიტომ ნუ წარმოვიდგენთ, რომ ამას ახლა მაყურებელი ვერ გაიგებს და არ მიიღებს. ორი სახის შეზღუდვა შეიძლება არსებობდეს მედიაში. ეს არის შინაარსობრივი რეგულირება, რისი ელემენტიც ამ გადაწყვეტლებაში ჩანს, იმიტომ რომ უნება რომ კონტენტი ასეთი უნდა იყოს და ისეთი, და მეორე, ეს არის შინაარსობრივად ნეიტრალური რეგულირება. და მივედი იმ საკითხთან, რატომ შეიძლება მოსახლეობა მიაჩნდეს, რომ არის ზღუდება გამოხატვის თავისუფლება. ამ პროცესებმა შეიძლება შეზღუდოს გამოხატვის თავისუფლება, რატომ? რას გულისხმობს შინაარსობრივად ნეიტრალური რეგულირება? მე გეუბნებით, რომ თქვენ შეგიძლიათ ილაპარაკოთ რაც გინდათ ის, მაგრამ ისეთ პირობებს შევქმნი, რომ ლაპარაკის სურვილი აღარ გექნებათ. აი ეს არის შინაარსობრივად ნეიტრალური რეგულირება. ანუ გარეშე ფაქტორები წარმოიშობა ისეთი, რომელმაც შეიძლება შეუქმნას მედიას პრობლემები. ჩემი პირველი კომენტარი, როდესაც მე რუსთავი ორში ვიჯექი და თავიდან პირველივე განჩინება მივიღეთ და ყადაღადაადეს ქონებას, იმიტომ არ იყო ძალზე კრიტიკული, რომ პირველად მეგონა, რომ თქვათ მედიას შეუზღუდეს გადაადგილება, ფინანსური წყაროები და რუსთავი ორი მაგალითად ვერ ისარგებლებდა საკუთარი ავტომანქანით, რომ მოსულიყო პარლამენტში და ჩამოერთვა ჩემთვის კომენტარი. როცა აღმოჩნდა, რომ ეს ასე არ იყო, მაშინ უკვე აღმოჩნდა, რომ რუსთავი ორს რეალურად არ ეზღუდებოდა გამოხატვის თავისუფლება, თავის საქმიანობა ერთი სიტყვით, რაც უნდოდა ის გაეშვა კონტენტში. მოცემულ შემთხვევაში და ამას დილის შეფასებებს გეუბნებით, როდესაც დილით გავიგეთ ეს ამბავ. მოცემულ შემთხვევაში წარმოიშვა რისკი, იმიტომ რომ მეორე მხარე, დირექტორი
ბატონი გვარამი ამბობს რომ შენობას არ დატოვებს ცოცხალი თავით, მაგრამ მას არ აქვს ელემენტარულად უკვე ხელფასებზის გაცემაზე ხელმოწერის უფლება, საწვავის ასე ვთქვათ შეძენაზე ხელმოწერის უფლება და ამბობს რომ არავის არ შემოუშვებს. ეს ირიბად შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ ტელევიზია აღმოჩნდეს პარალიზებულ მდგომარეობაში. მაგრამ მე მადლობელი ვარ იმ განცხადების, რაც გააკეთეს დროებით მომფლობელებმა, რომლებმაც გამოიჩინეს კეთილგონიერება და ამბობენ რომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ ტელევიზია ამ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეს. და როდესაც სასამართლო იღებს ამ ტიპის სერიოზულ გადაწყვეტილებას, დიახ, მე ამ ქვეყნის მოქალაქეს მაქვს პრეტენზია, რომ ლინგენსის საქმეს რო უთითებს, სხვა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებები წაიკითხოს და იმის მიხედვით დაასაბუთოს. და მე იმედი მაქვს, რომ ამ ტიპის არგუმენტაციას მეორე ინსტანციის სასამართლო ნამდვილად მოახდეს, როდესაც გასაჩივრებაზე მიიღებს გადაწყვეტილებას და არ შეუქმნის რომელიმე მხარეს უხერხულობას დაუსაბუთებლობის გამო. აი ეს არის არსებითი, მე იმედი მაქვს, რომ ნათლად გამოვხატე ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. მე არც ერთ მხარეს არ უდგები ამ შემთხვევაში, მაგრამ ევროპის სასამართლოს აქვს კაფიო პოზიცია. როდესაც არსებობს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი, ამ დროს შეიძლება კერძო ინტერესი იქნეს დათმობილი. იმიტომ რომ სასამართლოში დავა ყოველთვის თუ ეს მორიგებით არ სრულდება, ვიღაცის წაგებით სრულდება, ეს ან კერძო ინტერესია, ან საჯარო ინტერესი. ძალიან დიდი მადლობა ამ კომენტარისთვის.